სენაკის აკაკი ხორავას სახელობის პროფესიულ სახელმწიფო დრამატულ თეატრში სპექტაკლის ჩიპოლინოს თავგადასავალი პრემიერა გაიმართა. აღნიშნული წარმოდგენა საქართველოს კულტურისა და სპორტის სამინისტროსა და სენაკის მუნიციპალიტეტის მერიის მხარდაჭერით დაიდგა. ინსცენირების ავტორი და დამდგმელი რეჟისორია სენაკის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი და რეჟისორი ვახტანგ ნიკოლავა. სცენოგრაფია და მხატვრობა აივენ გოჭელიძეს, ემილ გედინავასა და მალხაზ ორთხონჯიას ეკუთვნის. კომპოზიტორი და სიმღერების ტექსტების ავტორია კოტე მალანია. სპექტაკლში მსახიობებთან ერთად სენაკის აკაკი ხორავას სახელობის პროფესიული სახელმწიფო დრამატული თეატრისა და დიმიტრი ჯაიანის სახელობის კულტურის ცენტრის ერთობლივი თეატრალური ხელოვნების სკოლა-სტუდიის აღსაზრდელები მონაწილეობდნენ. სენაკის თეატრი ვახტანგ ნიკოლავას ხელმძღვანელობით კიდევ ერთხელ სასიამოვნოდ გვაოცებს და საახალწლო საშობაო დღეებში თავაზობს სპექტაკლს ჩიპოლინო, რომლის პრემიერაც დღეს ყველამ ერთად აღნიშნეთ, როგორც შესანიშნავი მუსიკალურად გაფორმებული საოცარი კოსტიუმებითა და ფერებით შექმნილი წარმოდგენა, რომელსაც არაერთი ბავშვი უკრავდა ტაშს. ჩვენთვის ძალიან სასიხარულოა, რომ ამ სპექტაკლში ამ დასის მსახიობები მონაწილეობენ და ის ბავშვები და ახალგაზრდები იქნენ სცენაზე მსახიობებად, ვინც ვახტანგ ნიკოლავას ხელმძღვანელობით სენაკის თეატრის საბავშვო სტუდიაში ეუფლება ამ ძალიან მნიშვნელოვან პროფესიასა და ხელობას. ჩვენთან არსებობს თეატრალური სტუდია დიმიტრი ჯაიანის სახელობის მოსავლე ახალგაზრდობის სახსა და სენაკის აკაკი ხორავას სახელობის თეატრის არსებობს მემორანდუმი. არსებობენ მოახსასდელები, რომლებიც გადიან სასალო კურს და სასალო კურსის შემდეგ ეს ბავშვები ღებულობენ მონაწილეობას სპექტაკლებში. ეს არის ბავშვებთან ერთად უკვე მესამე პრემიერა ჩვენს თეატრში. რა თქმა უნდა, ეს არის კოსტიუმირებული, იუმორით გაჟღერებული სპექტაკლი. სპექტაკლი შედგა, ვარ ძალიან კმაყოფილი. ძალიან დიდ ბედნიერებას მანიჭებს სცენაზე თამაში და რო ვუყურებ ბავშვების გახარებულ სახეებს. მინდა თითოეულ მაყურებელს ვუთხრა მადლობა.